მოგესალმებით ჩვენ ვაგრძელებთ ისევ საუბარს ეკლესიის სოციოლოგიაზე ჩვენ განვიხილავდით გლოკის მიდგომას ამ მიდგომის ძირითადი ძირითად ასპექტებზე ჩვენ ვისაუბრებთ მაგრამ მოდი ვნახოთ როგორ გამოიყურება ამ კონცეფციის კრიტიკა ამ კონცეფციაში პრობლემური ჩანს თეზისი რომლის თანახმადაც რელიგიურობა ერთ მთლიან კომპლექს წარმოადგენს. თუნდაც მხოლოდ კითხვამ რევლის წევრად ყოფნის შესახებ, როგორც რიტუალური განზომილების გამოვლენა, შესაძლებელია პრობლემური გამოდგეს. შესაძლოა ადამიანი ეკლესიაში სრულებით ზედაპირული, სრულებით ყოფითი ხასიათის პრობლემების გამო დადიოდეს, სხვები კი სრულიად ღრმა რწმენის ეგზისტენციალური განცდების გამო. ეკლესიის წევრობა ასევე აჩვენებს უაღრესად მრავალფეროვან განსხვავებას. ერთნი სრულიად კმაყოფილი არიან მხოლოდ უბრალო წევრობით, სხვები აქტიურად ერთვებიან მრევლის მუშაობაში, კითხულობენ საეკლესიო ხასიათის ლიტერატურას, ასევე ასწავლიან სხვებს ამ ლიტერატურას. ასრულებენ ასევე საოჯახო ხასიათის რელიგიურ რიტუალებს. და რადგანაც რელიგიური განზომილების, რელიგიურობის, ასე ვთქვათ, საზომი შკალები ერთმანეთთან მჭიდროდ დაკავშირებული რელიგიური ტრადიციებით არიან შემოსაზღვრული და შემოზღუდული, პრობლემას ასევე წარმოადგენს რელიგიურობის შედარება ინტერკულტურულ ასპექტში. ასე მაგალითად შეიძლება დაისვას კითხვა: უდრის თუ არა 10 ბუდისტური მედიტაცია ერთ ქრისტიანულ ლოცვას, ან ერთი ქრისტიანული ლოცვა დაუშვათ 5 ისლამურ ლოცვას. შეესაბამება თუ არა ტაოიზმის სწავლება ქრისტიანულ თეოლოგიას, ან შეიძლება თუ არა ფუნდამენტალისტური ჯგუფებში ჩართულობა შევაფასოთ ისე, როგორც ეკლესიაში სიარულს შევაფასებდით. ანუ ერთი და იგივე საზომების გამოყენება ინტერკულტურულ ასპექტში, სხვადასხვა კულტურებში და სხვადასხვა რელიგიების მიმართ, ესე იგი, საკმაოდ პრობლემური ჩანს და სწორედ აი ეს კრიტიკა იყო გლოკის მიმართული. ეს კრიტიკა, ასეთი კრიტიკული შეკითხვები დაისვა ამ მიდგომის მიმართ. აი ეს კონცეფცია, რომელზეც ახლა ჩვენ ზემოთ საუბრობდით, 50-იანი წლების ბოლოს, მე-20 საუკუნის 50-იანი წლების ბოლოს საფუძვლიანად გააკრიტიკა ცნობილმა სოციოლოგმა თომას ლუკმანმა. თქვენ შეიძლება იცნობ თომას ლუკმანის შრომებს, საკმარისად არის, მე მგონი, ჩვენ სასწავლო კურიკულუმებში მისი კონცეფცია წარმოდგენილი. მან ეკლესიის სოციოლოგიის წარმომადგენლებს ბრალი დასდო იმაში, რომ ისინი რელიგიურობის გაზომის ტექნიკური პრობლემიდან გამოდიოდნენ და ამ დროს მხედველობიდან დაკარგეს, ან მხედველობიდან გაუშვეს, თუ რას ნიშნავს რელიგია ზოგადად საზოგადოებისათვის. ანუ ლუკმანი კვლავ ბრუნდება ძველი პარადიგმისკენ ამ თვალსაზრისით და ძირითადად მოითხოვს რელიგიის ფართო სოციალურ კონტექსში განხილვას. ლუკმანის აზრით ეს გამოწვეული იყო ეკლესიის სოციოლოგიის წმინდა საეკლესიო ინტერესებით. და ლუკმანი თავის რელიგიურ სოციოლოგიურ ნაწერებში, რელიგიის სოციოლოგიის ნაწერებში, რომელიც 1960 წელს გამოქვეყნდა, აღნიშნავს საგანგებოდ, რომ დიურკაიმისა და ვებერის კლასიკური რელიგიური სოციოლოგიის პერიოდში საკითხის დაყენება იყო სხვაგვარი და ამისაგან განსხვავებით დღეს თვალშისაცემია რელიგიის კვლევის საკითხის რადიკალური დავიწროება. ლუკმანისა და სხვათა კრიტიკამ მნიშვნელოვანი ზეგავლენა მოახდინა სულ მცირე გერმანულენოვან რელიგიის სოციოლოგიაზე, არაფერს არ ვამბობ რომ ასევე ინგლისურენოვან სოციოლოგიაზე. ერთი მხრივ
ეკლესიის სოციოლოგიამ დაიწყო საკუთარი მეთოდების დახვეწაზე ფიქრი და ზრუნვა, მეორე მხრივ კვლავ აიღეს ორიენტაცია კლასიკური რელიგიის სოციოლოგიის, ასე ვთქვათ, პრობლემატიკაზე. ამ ორიენტაციის საფუძველზე 60-70-იან წლებში ჩამოყალიბდა მთელი რიგი რელიგიის სოციოლოგიის მიდგომები, რომელიც შეიძლება მივაკუთვნოთ რელიგიის სოციოლოგიის ახალ ნეოკლასიკურ ხანას, და სწორედ ახლა აი ამ ახალ ნეოკლასიკურ ხანაზე გვექნება საუბარი. ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ ეკლესიის სოციოლოგია დაშორდა კლასიკურ სოციოლოგიურ კონცეფციას, მაგრამ რამდენიც არ უნდა ვისაუბროთ ამ დაშორებაზე, არაპირდაპირი ზეგავლენა კლასიკურ თეორიებს მაინც ჰქონდათ ეკლესიის სოციოლოგიაზე, და აქ საქმე უპირატესად ეხება ამერიკელი სოციოლოგის, ცნობილი მკვლევარის, რომლის სახელი თქვენთვის ცნობილია, ვისაც ვინც სოციოლოგიას სწავლობდით, ტალკოტ პარსონსის მიერ შემოთავაზებულ მიდგომას, სტრუქტურულ ფუნქციონალისტურ მიდგომას, რომლის ჰარვარდის სკოლაზე შეიძლება აქ ვილაპარაკოთ. ეს თეორიული მიდგომა, რომელიც მეორე მსოფლიო ომის შემდეგ წარმოიშვა და თავის პიკს 60-იან წლებში მიაღწია, ძალზე მნიშვნელოვანია, რადგან მან ძლიერი ზეგავლენა მოახდინა შემდგომ თანამედროვე სისტემების თეორიაზე, რომლის წარმომადგენელი არის ნიკლას ლუმანი, რომელსაც ეკუთვნის წიგნი Die Religion der Gesellschaft, საზოგადოების რელიგია, სადაც სისტემის თეორიის პოზიციებიდან განხილულია რელიგია როგორც ერთ-ერთი სისტემა. ასევე გაჩნდა ახალი მიდგომა სოციოლოგიაში საერთოდ, და ამ მიდგომამ თავისი, ესე იგი, ასე ვთქვათ, თავისი მიმდევრები ჰპოვა რელიგიის სოციოლოგიაში. ეს გახლავთ ფენომენოლოგიური სოციოლოგია. ჩვენ შევესწრებით ჩვენი ლექციის განმავლობაში ამ საკითხებს შევეხოთ. ტალკოტ პარსონსის ამოსავალი თეზისი, იქნებათ ამოსავალი წერტილი, არის კლასიკური სოციალური ფილოსოფიის მთავარი, იქნებათ სოციალური ფილოსოფიის მთავარი კითხვა, რომელიც პირველად ჰობსმა დააყენა. ეს კითხვა გახლავთ, კითხვა იმის შესახებ, თუ როგორ არის შესაძლებელი საზოგადოებრივი წესრიგი. ამ კითხვაზე პასუხი თქვენ სხვადასხვა ლექციებში არაერთხელ მოგისმენიათ. საქმე ეხება იმას, ჰობსის კონცეფციას ახლა ჩვენ არ ვისაუბრებთ, მაგრამ ძალიან მოკლედ როგითხრათ, როგორ არის შესაძლებელი ის, რომ თითოეულ ადამიანს აქვს თავისი პირადი ეგოისტური ზრახვები და სურვილები, ამ სურვილების განხორციელებას მისდევს, და მიუხედავად ამისა ადამიანები ის თანაცხოვრება მაინც გამოირჩევა იმით, რომ საზოგადოება არსებობს გარკვეული წესრიგი, და სწორედ როგორ არის ეს წესრიგი შესაძლებელი. სწორედ ამ კითხვაზე პასუხის გაცემას ცდილობს ტალკოტ პარსონსი, მაგრამ ის ცდილობს ამას სტრუქტურულ ფუნქციონალური თეორიის მეშვეობით, და ამ სტრუქტურულ ფუნქციონალური თეორიის თეორია გვაგზავნის კვლავ კლასიკურ სოციოლოგიურ თეორიასთან, გნებავთ ვებერთან, დიურკაიმთან, მალინოვსკისთან, და თვითონაც პარსონსი, რომელიც ვებერს კარგად იცნობდა და ვებერი საერთოდაც გახადა, ესე იგი, ცნობილი ინგლისურ ენოვანი მკითხველის საზოგადოებისთვის, გნებავთ სოციოლოგებისთვის, რომლებიც გერმანულს არ ფლობდნენ, სწორედ მისი მეშვეობით გახდა ვებერის შრომები ხელმისაწვდომი, და მისი კომენტარების მეშვეობით ასევე. ეს სტრუქტურულ ფუნქციონალისტური მიდგომა ყურადღებას ამახვილებს სოციალური სინამდვილის სხვადასხვა სტრუქტურებზე, რომლებიც ერთმანეთთან გარკვეულ მიმართებაში იმყოფებიან, ან გნებავთ ერთმანეთთან მიმართებაში გარკვეულ ფუნქციას ასრულებენ. ფუნქციას, რომელიც ყოველმა სოციალურმა სისტემამ უნდა შეასრულოს, პარსონსი უწოდებს 4 ფუნქციან პარადიგმას. ეს არის ეგრეთ წოდებული ადაპტაცია, მიზნის განხორციელების, ინტეგრაცია და სტრუქტურის შენარჩუნების
funcția, tu am paradigma socialul sistem as miuhenept, miuhenept, șemdec surat. Olma socialul ma sistema, mi-a exagange, bo dar vila para ge parson si se se gim tels concepția ze, este când tu se dați picrobro nacnobia, ubralod acvitruirom olma socialul ma sistema, mai am modelist tanahmat, am ot funcțiani paradigmi tanahmat, socialul ma sistema, unda și slos garcoului funcția. Anu garcoului structură bi, da și sa bami sad subsisteme bi, țalgeul funcții și esrule baze specialist debian. Magalita adaptația, adaptații funcția, anu sistemis șeguebă adaptația, socialul da, ara socialul care mostan, romeliți gansac utrebit economicii subsisteme bismeșuobit mirțeva, Radgan stored economica ahten, sakonlisa da momsakhurebis tsarmoeba stored isizdeba garemosdan sheguebis shesazdeblobas. Ert-erti funktsia, ese igi aris tavari funktsia, rogorc vtkvit, adaptatsiis funktsia. Meore funktsia aris funktsia, romelsats sheileba davarkvat miznis ganxortsielebis funktsia, sistemis miznebis momsakhureba, sistema garkoul mizans mizdevs, xteba kollektivuri mokmedebis politikuri organizații, da, organizații țalcăului țevrebis, mobilizații smeșeobit, da, mati ganațilebit, matuis garcăului valdebulebebis, takisrebit. Integrații funcția, gulismovs, sistemis integrația, imasrom sistemis integrația, iți armoeba, sazugadoebrivi sistemis mier, romășiați adamianibis, socialurat icțevian. Masu gane cutneba, socialurat ahiarebuli, ierarhiebida, autoritetebi, da, bolos, eseigi, late enturi funcția es aris esegi culturala dadgenili nimushebis shenarchuneba culturis sistema strukturuli nimushebis shenarchunebi da legitimatsiis funkcias asrulebs da religia culturis sistemas miekutneba anu es imas nishnavs rom es bolo funkcia romelits aris sistemis shenarchunebaze orientirebuli funkcia religia act nișelovani, amitrom rostoret religian, religia și moțemuli aris garcoului, hirebulebe, da normebi, asevec cevis nimușebi, gnebavt, ase, tavarcoat garcoului requizitebi, romesat adamianebi mizdeven. Ce în parson si sistema și vicitrom ierarhiulat culturii sistema, hirebulebata sistema, asevcat imcopeba sistemul ierarhii sataveși, adgilia cu sam culturii hirebulebe, socializațias, socializații ანგეტების მეშვეობით მათ პიროვნებაში ინტერნალიზაციას, ანუ პიროვნებები ჩვენ ადამიანები ამ კულტურულ ღირებულებებს ზევიდან ქვევით ვითვისებთ. Ჩვენ ხვდება ისინი მზასახით, სოციალიზაციის აგენტები კი უზრუნველყოფენ მის ათვისებას, სოციალიზაციას და ასე შემდეგ. ინსტიტუტები კი ცხადია ინახავენ გარკვეულ ქცევათა ნიმუშებს, გარკვეულ ნორმებს და ამ ნორმებს ჩვენ სწავლობთ სწორედ სოციალიზაციის აგენტების მეშვეობით. Ну სოციალიზაციის აგენტების ნება თქვენ აგენტების ცნება თქვენთვის ცნობილია, ერთ-ერთი აგენტი გახლავთ სკოლა და ერთ-ერთი აგენტი ასეთივე სოციალიზაციის პროცესში, კულტურული ღირებულებების და ნორმების ათვისების პროცესში გახლავთ ასევე ეკლესია. Anu, კითხვაზე პასუხი, თუ როგორ არის წესრიგი შესაძლებელი, პარსონსის პასუხი, გახლავთ ასეთი. Საზოგადოება წონასწორობის მდგომარეობაშია, რადგან ინდივიდები შესაბამისი სოციოკულტურული სისტემიდან იღებენ როგორც ღირებულებებს, ასევე მოქმედების ორიენტირებს, ინდივიდუალურ მოტივაციებს და ამის წყალობით შეუძლიათ მიზნიონ საკუთარ სოციალურ როლებს და შეასრულონ შესაბამისი ფუნქცია. Anu, ჩვენ რომ ვცხოვრობთ ადამიანები ერთად, ეს იმიტომ არის შესაძლებელი, რომ არსებობს დომინანტური, ესე იგი, ასე ვთქვათ, კულტურის სისტემა და ღირებულებათა ნორმა, რომელიც ჩვენ გარკვეულ ჩარჩოებს გვიწესებს, არსებობს, ესე იგი, საზოგადოების უმრავლესობის მიერ, ან გნებავთ კულტურის სისტემის მიერ აღიარებული ქცევის ნიმუშები, რომელსაც თითოეული ჩვენთაგანი მისდევს. Da, ეს მიდგომა ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია ასევე გამოვიყენოთ მაშინ როცა ჩვენ რელიგიას ვიკვლევთ ან რელიგიურ ორგანიზაციებს გნებავთ ეკლესიას ვიკვლევთ. Რელიგიის კვლევისას პარსონსის შემოქმედებაში რელიგიის კვლევას ცენტრალური ადგილი მართალია არ უკავია,
ის მთლიანად წარმოადგენს მისი, ასე ვთქვათ, თეორიის ჩარჩოს მხოლოდ ერთ-ერთ კომპონენტს, რელიგიის საკითხები, მისი სოციოლოგიური თეორიის მოზაიკის ერთ-ერთ კომპონენტს, მაგრამ მისმა ზოგადად მისმა კონცეფციამ და მათ შორის რელიგიაზე მისი სოციოლოგიურმა თეორიამ ხანგრძლივი გავლენა იქონია. Parsonsi ფიქრობდა რომ რელიგია ახასიათებს ერთგვარი პარადოქსი, რელიგია მიმართულია ტრანსცენდენტური სამყაროსაკენ, რომელშიც ადამიანებს შეუძლიათ ან ფიქრობენ რომ შეუძლიათ ხსნის პოვნა, მაგრამ მას სერიოზული ზეგავლენა ადამიანების სააქაო ცხოვრებაზე. ეს ეხება ყველა საზოგადოებას. რელიგია სათავეს იღებს შესაბამისი საზოგადოების კულტურული სისტემიდან, რელიგია ახასიათებს გარკვეული ნიშნები, რომელიც უხესად შეიძლება შევაფასოთ ასეთნაირად. Ანუ შესაბამისად პარსონსი ფიქრობს, რომ რელიგია მოიცავს გარკვეულ ელემენტებს და პარსონს შემთხვევაში ეს არის პირველ რიგში ერთმანეთთან მეტნაკლებად დაკავშირებული წარმოდგენა რწმენის შესახებ, რომელიც მიმართულია ზებუნებრივ წმინდა არსებებზე. პარსონსი რელიგიას ასევე ახასიათებს როგორც იდეოლოგიურ წმენა წარმოდგენების არაემპირულ შემადგენელს, სადაც ის განსაკუთრებულით ხას უსვამს მიუწვდომელ საზრის, როგორც რელიგიის პირს. თქვენ ამ ესე იგი დეფინიციაში დაინახავთ კლასიკური სოციოლოგიის ზეგავლენას, აქ თქვენ დაინახავთ როგორც ვებერს, ასევე დიურკაიმს, მაგალითად წმიდას შესახებ, ზებუნებრივი შესახებ, დიურკაიმისეულ კონცეფციას და ასევე იმას, რომ რელიგია გარკვეულ მოქმედებას და პრაქტიკას აღძრავს ადამიანებში და ამ მოქმედებას კიდევ გარკვეული სოციალური შედეგები მოაქვს, რაც უკვე საკუთრი ვებერის კონცეფციის ნაწილია. რელიგია ეს არის სიმბოლოების, ასევე ობიექტების, მოქმედების ემპირიული და არაემპირიული პიროვნების სისტემა, რომელთა მიმართებაშიც ადამიანები ისეთ ემოციას გამოხატავენ, რომელიც რელიგიის სფეროს განეკუთვნება. რელიგია ეს არის სიმბოლოთა სისტემა და შეიცავს მეტნაკლებად გაწერილ მოქმედებას, დადგენილ მოქმედებას, რომელიც რწმენის სისტემის პოზიციიდან მნიშვნელოვნად ან აუცილებლად მიიჩნევა, მაგრამ ყოველდღიურობის პოზიციიდან კი უსაზრესოდ შეიძლება გამოიყურებოდეს. და რელიგია ასევე გულისხმობს რელიგიურ კოლექტივს, ანუ მრელს აუცილებლად, და ასევე გულისხმობს მორალურ ღირებულებებს. რელიგია როგორც ცალკე აღებული საზოგადოებრივი წარმონაქმნი სხვა ქვესისტემებთან მიმართებაში განსაკუთრებულ ფუნქციას ასრულებს. პარსონსის აზრით, რელიგია წარმოადგენს საზოგადოების მაინტეგრირებელ წესრიგის ძალაუფლებას, მთელი საზოგადოების წონასწორობის, დარღვევის, საშროების ბუფერს, ანუ იმისა, რომ არ დაერღვევს ჰომეოსტაზი საზოგადოებისა. რელიგია ცალკეულ ადამიანებს ეხმარება ცხოვრების ორიენტაციაში, ყველა ვითარებაში. ადამიანები ხშირად იმყოფებიან, ასე ვთქვათ, ორიენტაციის კრიზისში, ისინი ეჭვებში ვარდებიან, ჩვენ გარკვეული ეჭვები გვაქვს ხოლმე ჩვენს მომავალთან მიმართებაში ხშირ შემთხვევაში, ჩვენს მიერ თავზე დატეხილი უბედურება და გნება ბედნიერებაც კი გარკვეულად პასუხს მოითხოვს ჩვენგან და ხშირად რელიგიის საშუალებით ეს პრობლემები გადაილახება ხოლმე. ფუნქცია, რომელსაც რელიგია სხვადასხვა ქვესისტემებისათვის ასრულებს, მნიშვნელოვანია. ის შეიძლება როგორც ცენტრალური ფუნქცია ასე გავიგოთ. ჩვენ შეგვიძლია ეს უფრო ფართოდ ვილაპარაკოთ ამაზე. კერძოდ, პიროვნების სისტემასთან მიმართებაში რელიგია ასრულებს ინტერნალიზაციის ფუნქციას, ის გვთავაზობს საზრისის სისტემას, რომელსაც მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვს ინდივიდის იდენტობის კონსტრუირებაში. ეს სოციალური ფსიქოლოგიური ფუნქცია, რომელსაც საზოგადოებრივი წესრიგის შიგნით მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვს, ასევე მთლიანად ადამიანის შეხედულებების ფორმირებაში გნებავთ. და რადგანაც რელიგია რწმენის სისტემას წარმოადგენს, ის ასევე პასუხს სცემს ადამიანისა და სამყაროს დანიშნულების შესახებ კითხვებზე და ამგვარად ის ერთგვარად კოგნიტიურ ფუნქციასაც ასრულებს. გარდა ამისა, რელიგია წარმოადგენს ექსპრესიულ სიმბოლოთა სისტემას, ამიტომ რელიგიას არსენალში აქვს ფორმები და ექსპრესიული სიმბოლოები, რომელიც ადამიანებს საკუთარი გზნობების გამოხატვაში ეხმარება და აძლევს ერთგვარად, ასე ვთქვათ, კათარზისის, განწმედის შესაძლებლობას.
და ბოლოს რელიგია ეს არის ღირებულებათა სისტემა, რომელიც მართავს ადამიანების მოქმედებას, რაც იმას ნიშნავს, რომ ის ასრულებს ერთგვარ მართვის ფუნქციასაც ადამიანის ქცევისა. ინტეგრაციის ფუნქცია, ეს რელიგია ასევე ინტეგრაციის ფუნქციის თვალსაზრისით რელიგია ახდენს პიროვნების ინტეგრაციას სოციალურ სისტემაში. მე შემიძლია გარკვეულად პირადი გამოცდილება გაგიზიაროთ ამასთან დაკავშირებით, როცა მე გახდით გერმანიაში გარკვეული პრაქტიკით, მე დავინტერესდი ემიგრანტების ცხოვრებით, განსაკუთრებით საბჭოთა ემიგრანტების. თქვენ იცით, რომ არსებობდა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ და მანამდეც გერმანელთა დასახლებები, მაგრამ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ გარკვეული ნაწილი გერმანელებისა მოხდა საქართველოშიც, მერე საბჭოთა კავშირის სხვა რეგიონშიც, და ეს ადამიანები საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ დაბრუნდნენ თავიანთ ქვეყანაში და მე ამ ადამიანებს გერმანიაში შევხვდი და ვესაუბრე ერთ-ერთ პროტესტანტულ ეკლესიაში და ჩემ შეკითხვაზე, რომ რელიგიურობის ხარისთან დაკავშირებით, რომ რელიგია რა როლს ასრულებს მათ ცხოვრებაში და ასე შემდეგ, ბევრმა მათგანმა ჩაისმისას გულწრფელად მითხრა, რომ მათი ინტეგრაცია გერმანულ საზოგადოებაში, რადგან გერმანული ადგილობრივი საზოგადოება მაინც უცხოდ უყურებს ამ ადამიანებს, ინტეგრაციის ამ საზოგადოების წევრად გახდომის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი შესაძლებლობა არის ეკლესიაში ყოფნა, რადგან ეკლესიაში ადამიანებს ეკლესია სწორედ ეხმარებოდა ამ ადამიანებს კონტაქტი დაემყარებინა სხვა ადამიანებთან, ესაუბრა მათთან ყოველდღიურ პრობლემებზე და ერთგვარად თავი ეგრძნოთ ამ სოციუმის წევრა და ჩარიცხულიყვნენ ამ სოციუმში და ადგილობრივებს მიეღოთ ისინი როგორც საკუთარი საზოგადოების წევრები. ამასთან შეიძლება ისიც ითქვას, რომ რელიგია ფუნქციონალურად ეხმარება ადამიანებს სისტემის წინააღმდეგობების გაგება ახსნაში და მისთვის ერთგვარი დრამატიზმის მოხსნაში. ამგვარად ის აძლიერებს ადამიანების ნდობას გარკვეული მიზნებისადმი, ნორმებისა და ღირებულებებისა და ქმნის ზნაობას სოციალურ ცხოვრებაში აქტიური მონაწილეობისათვის. ის ამავე დროს გვევლინება ინსტრუმენტად, რომლის მეშვეობითაც ინდივიდის ეგოისტური სურვილები და შიშები ის შეკავება ხდება, მისი დაძლევა ხდება და ის ინდივიდუალური ჩემი შიშები და ასე ვთქვათ პრობლემები შეიძლება ასევე იქცეს ჯგუფის ერთგვარ მიზნად, თანადგომა დაუშვათ ჯგუფის წევრებისა ჩემი პრობლემების გადალახვაში. რელიგია მოვლენების რაციონალური ახსნით, რელიგია და ვებერს თუ გავიხსენებთ, რომ ეს არ არის მთლად ირაციონალური მოვლენა, განსაკუთრებით ყოველ შემთხვევაში ვებერის გაგება მაქფრედოლობაში, თუ ვებერის გაგებას გავიზიარებთ, და აი განსაკუთრებით საშიშ სიტუაციაში რელიგიის მეშვეობით შეიძლება გარკვეული, ასე ვთქვათ, გარკვეულად უპასუხოთ ამ საშიშ სიტუაციად, განვიმუხტოთ, ასე ვთქვათ, ყოველდღიური ცხოვრების მიერ ჩვენთვის მოყენებული ჭრილობებს ვუმკურნალოთ და ხელს უშლის ასევე შესაბამისად ის ხელს უშლის პიროვნების ჯანხს სოციალური წესრიგის წინააღმდეგ და ადაახდენს ადამიანის ან ინდივიდების გნებავთ პიროვნებების ხელახალ ინტეგრაციას, გნებავთ რეინტეგრაციას საზოგადოებაში და სწორედ ეს რეინტეგრაციის მაგალითზე ვსაუბრობდით ჩვენ, ან გნებავთ რესოციალიზაციის მაგალითზე, როცა ვსაუბრობდით აი გერმანელების გერმანიაში დიდი ხნის გადასახლებული, გერმანიდან დიდი ხნის გადასახლებული გერმანელების გერმანულ საზოგადოებაში რეინტეგრაციაზე, როცა გავამახვილეთ ყურადღება. ლეგიტიმაციის ფუნქციაზე შევჩერდეთ. კულტურის სისტემებთან მიმართებაში რელიგია ემსახურება ლეგიტიმაციასა და გამართლებას, როგორც ჩემი პირადი ცხოვრებისა, ასევე საზოგადოებრივი მიზნებისა და იმავე დროს ახდენს საზოგადოების მთელი ღირებულებათა სისტემისა და ნორმების საკრალიზაციას. ანუ ეს ღირებულებები და ნორმები აიყვანება უფრო მაღალ რანგში, ასე ვთქვათ,
ის ცხადდება წმინდა და ასე ვთქვათ უკრიტიკო შეიძლება ასე ვთქვათ ფენომენებად და თუ შემაშფოთებელი საფრთხის შექმნელი გამოსტირებულებების კონსენსუსის კრიზისს ან მის მიმართ ეჯს გამოიწვევს რელიგია ასეთ შემთხვევაში ცდილობს ეს კონსენსუსი აღადგინოს ამას ის აღწერს მოლოდინების შესრულების ტემპორალიზაციით ეს იმას ნიშნავს რომ რელიგიის მეშვეობით შეუსრულებელი მოლოდინები დროში მოწესრიგებულ ტრანსცენდენტურ სფეროში გადაინაცვლებს ყოფით ენაზე ეს იმას ნიშნავს რომ თუ აქ არ მოწესრიგდება ჩემი პრობლემები ეს პრობლემები შეიძლება მოწესრიგდეს ზეცაში ანუ ის რაც მე ვერ მივიღე აქ მივიღო იქ ასე ვთქვათ ჩემი გარდაცვალების შემდეგ და ხსნის შეპირებით ის ახდენს დაუმსახურებლად მიჩნეული ტანჯვის კომპენსაციას თანამედროვე საზოგადოებას პარსონსის აზრით ახასიათებს ზარდი რელიგიური პლურალიზმი, რადგან რელიგიური სიტუაცია სულ უფრო და უფრო მრავალფეროვან სახეს იღებს, რელიგიურობა საზოგადოების წევრების პიროვნულ საქმედ იქცევა, ესე იგი ადგილი აქვს ინდივიდუალიზაციას, პლურალიზაციას მივყავართ რელიგიის პერსონალიზაციისაკენ, მაგრამ ასეთ შემთხვევაში როგორ შეუძლია რელიგიას ზემოთ ნახსენები 4 ფუნქციის შესრულება. ამ კითხვაზე პასუხს პარსონსი პოულობს რელიგიის საჯარო ფორმების წარმოქმნაში, ნებავთ რელიგიის საერო ფორმების წარმოქმნაში და დაახლოებით ისეთში, როგორიც არის მაგალითად ათეისტური მოძღვრებებიც კი, მაგალითად მარქსისტული მოძღვრება, ან კიდევ სამოქალაქო რელიგია, რომელიც ფუნქციონალურად კვლავ იმავე ფუნქციას შეასრულებს, კვლავ იმავე 4 ფუნქციას შეასრულებს, რა ფუნქციასაც ასრულებს კლასიკური თვალსაზრისით რელიგია, ან კლასიკური რელიგიის რა ფუნქციასაც ასრულებს რელიგია, ისე როგორც ჩვენ გვესმის კლასიკური თვალსაზრისით. პარსონსის თეორია მცხადია ასევე განიცადა კრიტიკა და ერთი პატარა გადახვევა უნდა გავაკეთოთ ჩვენ ბევრი თეორიას შევეხებით ჩვენი კურსის მანძილზე და რომელიმე თქვენთაგან შეიძლება დაებადოს კითხვა რომელი თეორია სწორი რომელი თეორიით უნდა ვიხემძღვანელო მეცნიერება საერთოდ და ამ ტიპის მეცნიერებას რომელსაც სოციალური მეცნიერება ქვია არა აქვს ერთმნიშვნელოვანი პასუხი ამ კითხვაზე თუ რომელი თეორია სწორი ყველა თეორია ცდილობს მიაღწიოს ჭეშმარიტების გარკვეულ ხარისხს მაგრამ საბოლოოდ თვალსაზრისით ესე იგი ყოველი თეორია ჩვენ მხოლოდ ადამიანთა საზოგადოების გარკვეულ პერსპექტივას გარკვეულ ინტერპრეტაციას გვთავაზობს ანუ ჩვენ ის გარკვეულ ასე ვთქვათ სათვალეს გვაძლევს განსხვავებულ სათვალეს განსხვავებული ფერის სათვალეს სოციალური სინამდვილის ინტერპრეტაციისათვის რასაკვირველია ყველა თეორია თავის თავში შეიცავს ჭეშმარიტების ალგვარ მარცვალს ცხადია მაგრამ აბსოლუტურად სრული თეორია არ არსებობს არც ერთ მეცნიერებაში ვებერი ამბობდა რომ მეცნიერება ეს არის დაუსრულებელი ცოდნა ის არასდროს არ მთავრდება განსხვავებით რელიგიისაგან რადგან რელიგიაში მყოფი და მორწმუნე ადამიანი შეიძლება იყოს ეჭვებში მაგრამ ძირითადად მას აქვს სრული წარმოდგენა სამყაროზე ანუ სრული ჭეშმარიტება შემოთავაზებული ამა თუ იმ რელიგიური კონცეფციის მიერ მეცნიერება არის ეჭვის სფერო მეცნიერები ერთმანეთსაც ეჭვის თვალით უყურებენ ერთმანეთის კონცეფციას ეჭვის თვალით უყურებენ მაგრამ სოციალური მეცნიერებანი მათ შორის სოციოლოგია ჩვენ გვთავაზობთ ადამიანთა ინტერაქციის ადამიანთა საზოგადოების ცხოვრების საზოგადოებრივი წესრიგის განსხვავებულ ხშირად დაპირისპირებულ ინტერპრეტაციებს მაგრამ ეს ყველა ინტერპრეტაცია არის ადამიანის თვითგაგების შესაძლებლობა ადამიანთა საზოგადოების ახსნის განსხვავებული შესაძლებლობა. ცხადია, ადამიანს არ შეუძლია არ დააყენოს საკითხი საკუთარი სოციალური ბუნების შესახებ და არ დაასაკითხა იმაზე თუ რა არის საზოგადოება, რა არის ადამიანი, როგორ არის მისი სამყარო მოწყობილი, თანაცხოვრების ფორმები და ურთიერთობის ფორმები და ასე შემდეგ და ცხადია, სოციოლოგია შეუძლია მხოლოდ ესე იგი ასე ვთქვათ, გაგვცეს ამ კითხვაზე პასუხი განსხვავებულად, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ განსხვავებული პერსპექტივა ნიშნავს ესე იგი მეტ გაგებას, მეტ რეფლექსიას ადამიანის სოციალურ ცხოვრებაზე. Ну, ჩვენ ახსენეთ, რომ ჩვენ ვთქვით, რომ პარსონსის სოციოლოგიური კონცეფცია მწვავე კრიტიკის საგანი გახდა. პირველ რიგში მას აყვედურებდნენ იმას, რომ მისი სისტემა, მისი სოციოლოგიური სისტემა, თეორია, სადაც მთავარი პრინციპი წონასწორობა, ჰომეოსტაზია, საზოგადოების ძალზე ჰარმონიულ სურათს იძლევა. პარსონსის მიერ დისფუნქციონალურად წოდებული სოციალური
კონფლიქტებს არავითარ შემთხვევაში არ მივყავართ საზოგადოებრივი წონასწორობის დარღვევამდე. შეიძლება საქმე პირიქითაც კი იყოს, სოციალურმა კონფლიქტებმა შესაძლებელია პროდუქტული და კონსტრუქტიული ცვლილებები გამოიწვიოს. ასეთია პარსონსის აზრი. პარსონსი, ანუ ცდილობდა საზოგადოება წონასწორობის ტერმინებში აღეწერა და ამბობდა, რომ საზოგადოება ეს არის წონასწორობის მდგომარეობაში ყოფნის სისტემა, ამიტომ ცხადია მას გაუჭირდა საზოგადოება ანომიის, ესე იგი კონფლიქტების ახსნა და ასე შემდეგ. შემდგომმა კრიტიკა, მაგალითად მისი თანამედროვეების მიერ, ნებავთ დარენდორფის და სხვათა მიერ ჩატარებულმა კრიტიკამ, მემარცხენე სოციოლოგების მიერ ჩატარებულმა კრიტიკამ, ფრანკფურტის სკოლის მიერ ჩატარებულმა კრიტიკამ, შემდგომ აუცილებელი გახადა ფუნქციონალიზმის ერთგვარი ფუნქციონალის გადაეხედა ერთგვარად თავისი კონცეფციისთვის. ამიტომ მალე სულ მალე ჩდება რობერტ მერტონის კონცეფცია, რომელიც უფრო მარქსიზმის თეზისებსაც იყენებდა და ემყარებოდა. მაგრამ ერთ-ერთი მთავარი მომენტი კრიტიკისა გახდა სწორედ ის, რომ საზოგადოება ჰარმონიაშია წარმოდგენილი და საბოლოო ჯამში პარსონს დააბრალეს კიდევ ამერიკული საზოგადოების იდეოლოგობა და ამერიკული საზოგადოებრივი წესრიგის, დაგნებად პოლიტიკური წესრიგის გამართლება, მისი ასე იგი დაცვა. კრიტიკა მეორე, რაც უნდა ითქვას პარსონსის თეორიის წინააღმდეგ, მეორე კრიტიკა ეხება ასევე რელიგიურობის ცნების გაგებას, რომელიც პარსონსმა შემოგთავაზა და რომელიც მრავალი მეცნიერის აზრით ძალზე ზოგადი და აბსტრაქტულია. ასევე პარსონსის თეზისი, რომ რელიგია საზოგადოების წესრიგის უზრუნველყოფაში მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვს, ძალზე საკამათო შეიძლება იყოს. სრულებით დასაშვებია, რომ რელიგიური მოძრაობები და სექტები საზოგადოებისათვის საშიში იყვნენ და საზოგადოების წევრების დეზინტეგრაციასაც იწვევდნენ. მრავალი მაგალითი არსებობს ამისთვის. არაერთხელ მომხდარა ის, რომ რელიგიურ იდეებს ფანატიკურად განწყობილ რელიგიურ ლიდერებს ადამიანები ჩაუთრევიათ, ესე იგი საკუთარ რელიგიურ მოძრაობაში, ტერორისტულ მოქმედებაში სხვა ადამიანების წინააღმდეგ და გარდა ამისა, ჩვენ ხედავთ, რომ ხშირად, მაგალითად ჰანტინგტონი ხშირად საუბრობს სწორედ, რომ აი ეს რელიგიებს შორის განსხვავება არის კონფლიქტის წყარო, მაგრამ სხვადასხვა ცივილიზაციებს შორის დაპირისპირებასაც იწვევს, მაგრამ ერთი საზოგადოების შიგნითაც რელიგიური განსხვავება ხშირად დისკუსიის საგანია და ჩვენ საზოგადოებაში თუ უცბლად ვიტყვით, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ხშირად ხაზს უსვამთ ჩვენი კულტურის უაღრესად ტოლერანტულ ბუნებას, უკანასკნელი დროის მოვლენები მეტყველებენ იმაზე, რომ რელიგიური პლურალიზმის დამკვიდრება არც თუ ისე, ასე ვთქვათ, იოლად ხდება ჩვენ საზოგადოებაში და რელიგიური დაპირისპირების არაერთი შემთხვევა ყოფილა. მართალია, ჩვენ გამოცდილებას ვაგროვებთ ამ სფეროში ადამიანები და ვეგუებით იმას, რომ ჩვენს გვერდით არსებობენ სხვა რელიგიური ჯგუფები, მაგრამ მაინც არსებობს გარკვეული პრობლემა ამ თვალსაზრისით და შეიძლება ვილაპარაკოთ იმაზე, რომ რელიგია ხშირ შემთხვევაში რელიგიების სტაბილიზაციის წყაროდ არ გვევლინებიან, არამედ შეიძლება ის კონფლიქტის წყაროც იყოს, მით უმეტეს თუ საზოგადოებას პლურალისტულ საზოგადოებაში პლურალისტული კულტურული გამოცდილება არ აქვს. მესამე კრიტიკა, ეს არის საყვედური პარსონსის მიმართ იმის გამო, რომ საზოგადოების მისეული მოდელი ძალზე სტატიკურია, ასე რომ მას არ შეუძლია მოიცვას და ახსნას საზოგადოების ბრივი ცვლილებები და რელიგიური ცვლილებები. პარსონსი თვითონ შეეცადა პასუხი გაეცა მისი კრიტიკოსებისათვის. მან დაწერა შრომა მისი 1985 წელს გამოქვეყნდა შრომა, ნაშრომს ჰქვია თანამედროვე საზოგადოებების სისტემები. გერმანულ ენაზე მაქვს ეს ნაშრომი წაკითხული, ამიტომ 1985 წელი არის გერმანული გამოცემის თარიღი და ამისათვის მან მოიფიქრა საზოგადოების ევოლუციური მოდელი და ამ მოდელის ქვეშ ის უპირველეს ყოვლისა გულისხმობს საზოგადოების ფუნქციონალური დიფერენციაციის პროცესს, ანუ საზოგადოების დანაწილებას განსხვავებულ ქვეს სისტემებად, რომელთაც შესაბამისი განსაკუთრებული ფუნქციები ამ სისტემებს განსაკუთრებული ფუნქციები აკისრიათ. დასავლეთ ევროპის ისტორია მკაფიოდ აჩვენებს მეცნიერების, პოლიტიკის, ეკონომიკისა და ასე შემდეგ სისტემების წარმოქმნის პროცესს, სისტემებისა, რომელიც სულ უფრო და უფრო დამოუკიდებელი ხდება. პარსონსი გამოდის იქიდან, რომ ქვეს სისტემის ყოველი ასეთი გამოყოფა, გამოცალკავება, ამ მივყავართ,
adaptațiis zrdisagen, anum telis sistemis garemostan sheguoba adaptațiis unaris amaglebisken. Maș ეს იყოს პარსონსის შესახებ რაც შეიძლება ამ წუთას ვთქვათ და შემდგომ შეხვედრაზე ჩვენ უკვე ვისაუბრებთ სხვა თემებზეც.